გამარჯობა, დღეს ამ შაბათია და გელოდებათ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო გადაცემა, რომელიც გახლავთ რადიო ათინათის და მენტალური ჯანმრთელობის ცენტრ მედეგის ერთობლივი პროექტიდან სახელწოდებით ინსაიტი. მე ამ გადაცემის წამყვანი სოფია ხუციშვილი გახლავართ. როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ, მაგრამ თავარია სპეციალისტებთან ერთად თქვენი ჩართულობაც ამ გადაცემაში. ამისთვის კი აუცილებელია გვისმინოთ FM 105.9, ასევე ინტერნეტის რადიო ათინათი წერტელიჯი. ამავე მისამართზე შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი ყველა ლაივი, ყველა გადაცემა. ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ და ადამიანებსაც გაიცნობთ. ჩვენ ტელეფონის ნომერი, რომელიც თავიდანვე საჭიროა იმის რომ ჩაინიშნოთ, სადარეგი დავიკავოთ, იმიტომ რომ ეტაპობრივად შემდეგ უკვე გაგიჩნდებათ. მე დარწმუნებული ვარ კითხვები და დაგვირეკავთ სტუდიაში 571-07-105. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, რიგით მეხუთე გადაცემა გვაქვს დღეს. მედეგიდან, ცენტრიდან არაერთი სპეციალისტი მოიწვიეთ. ჩვენი სტუმარი გახლდათ ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, ასევე ყოდაქ ცევის თერაპევტები, მოკლედ ძალიან ბევრ თემაზე ვისაუბრეთ. ამოუწურავია ეს თემა, ძალიან ბევრი საჭიროების მქონე ადამიანია და მე დარწმუნებული ვარ, არანაკლებ საინტერესო იქნება დღევანდელი თემა. სიამოვნებით მინდა თემა წარმოგიდგინოთ და შემდეგ უკვე ვისაუბროთ, ზოგადად გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ მეტყველების თერაპევტი, ლოგოპედი მედია ქორთულა. მედია, მოგესალმებით, როგორ ხართ? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მე დღეს ვისაუბრებ თუ ვინ არის ენამეტყველების თერაპევტი და რა როლი აქვს ენამეტყველების თერაპევტს სხვადასხვა სახის დარღვევებში. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ ძალიან ხშირად ეშლებათ ხოლმე ერთმანეთში, ამიტომ თავიდანვე ჯობია პირველი კითხვა იყოს ესეთი, აი ზოგადად თქვენ სპეციალობაზე მოგვიყევით, ვინ არის მეტყველების თერაპევტი? პირველ რიგში რომ ვისაუბრო ჩვენს პროფესიაზე, თუ ვინ არის ენამეტყველების თერაპევტი და რა როლი აქვს მაქს და რა მიმართულებით მუშაობს და რა კომპეტენცია შედის მეტყველების თერაპიაში, დიახ, ჩვენს კომპეტენციაში შედის სხვადასხვა სახის სირთულეები. მე დარწმუნებული ვარ, არაერთი სირთულეა და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი გულდასმით გვისმენს ახლა. ამიტომ ცოტა სიღრმეებში შევიდეთ, რა სახის დარღვევებს აწყდებით ზოგადად ასე დროს? მეტყველების დარღვევები არსებობს ბევრნაირი. ეს არის სწორი კომუნიკაციის სირთულეები, ხმის ტემპრისა და დიაპაზონის სირთულეები, ცალკეულ გერათა წარმოქმნის სირთულეები, ლოგონევროზი, ანუ ენაბორციკი, მოტორული უნარების სირთულეები და ასევე ენობრივი განვითარების სირთულეები. მოგეხსენებათ, ამ ყველა შესაბამის ცოდნას ჭირდება შესაბამისი მეთოდური მიდგომები. მეტყველების თერაპევტი ასახავს, გეგმავს და წარმართავს მეტყველების თერაპიას. მეტყველების თერაპიას, დიახ. როგორ ამოვიცნოთ ზოგადად მეტყველების დარღვევა და აუცილებელი ასაკი? რა ასაკიდან შეიძლება მოხდეთ, რომ მოკლედ ჩვენთან როცა ბავშვი მოყავთ შეფასებაზე, პირველ რიგში ჩვენ ვავსებთ შოპოლთან ინტერვიუს ბარას, გამოკითხვის ბარას. ამის შემდეგ ხდება ბავშვის შეფასება. ვიწყებთ, აკვირდებით პირის აპარატი უნდა შეფასდეს, ლაგამი, ენის ფორმა, როგორ არის შემშლელი ლაგამი სწორი გერათა წარმოთქმისათვის, ასევე მიმიკური კუნთები უნდა შეუმოსმოთ ბავშვს, რაც უფრო ადრე იქნება ჩართული თერაპიები, მით უფრო, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და უფრო ფუნქციური თერაპიები ტარდება. ამის შემდეგ სმენა უნდა შეუმოწმოთ, თუ აქ საკითხი ჩდება ცოტა საეჭო სმენის კუთხი, ჩვენ აუცილებლად უნდა გადავამასამართოთ ბავშვები სურდულობთან, რადგან შეუმოწმდეს ყველა ბგერა აქვს თუ არა ბავშვს გამტარი. ასევე სუნთქვა აქვს გაგრძელებული, ზედაპირული სუნთქვითი ვარჯიშებისთვის ჩვენ თერაპევტებს გვაქვს ძალიან ბევრი სუნთქვითი აქტივობები, სახალისო აქტივობები. ბავშვი ვერ ხვდება თერაპიაზე, ესწრება თუ არ ესწრება. თამაშის სახით მოვიყვან ერთ-ერთ მაგალითს სუნთქვითი ვარჯიშის. ბავშვს ეუბნებიდე, აბა დაიდე ბამბა ცხვირზე, გამოყავი ენა გარეთ, შეუბერე ცხვირის წვერის მიმართულები და ჩამოაგდოს ბამბა. ბავშვი ხალისობს, ამავდროულად უწესრიგდება სუნთქვითი ვარჯიში.
ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. როდის უნდა მივმართოთ ენისა და მეტყველების თერაპევტს? თუ ბავშვი ასაკთან შედარებით, ესე იგი, არ აქვს გერბი, არ აქვს, არ ისმის ბავშვინადადების შინაარსი და მხოლოდ მითითებებით შემოიფარგლება, მაშინ აუცილებლად უნდა მოხდეს მეტყველების თერაპევტის ჩართულობა. მეტყველების თერაპევტის შეაფასოს არის თუ არა ბავშვი მსად მეტყველებისთვის. დიახ, მეტყველებისთვის. ასევე მეტყველების თერაპია დროული ჩართულობა მშობლის და თერაპევტის ერთად ჩართულობას მოაქვს ძალიან დიდი შედეგი. მშობელთან რეკომენდაციის გაწევა, რა თქმა უნდა, უნდა გაითვალისწინოს რეკომენდაციის სახით. ვაძლევთ ჩვენ მშობელს სახლში დავალებებს. სახლის პირობებში ხდება ძალიან ბევრი პრობლემების გადაჭრა. ეს არის ხატვა, ძერწვა. ანუ უკვე მეთოდებზე ვსაუბრობთ. რა მეთოდებით ხდება მკურნალობა? დიახ. ხატვა, ძერწვა, ბურთის გაბერვა, ბურთის როლა მოტორიკისთვის აუცილებელია. ამიტომ თუ მშობელი გაითვალისწინებს, რა თქმა უნდა, თერაპევტის რჩევას, ბავშვთან შედეგი უფრო ნამდვილად უკეთესია. ცხადია, იმიტომ რომ ჩამოვარდა სიტყვა, მეტი წილი სახლშია, ხო, ბავშვი, და ამიტომ უნდა გაითვალისწინო მშობელმა, მეტ დროს ბავშვი მშობელთან და სახლში ატარებს. აი, ხანგრძლივობა საინტერესოა. რამდენ ხანი გრძელდება თერაპიის ხანგრძლივობა? აი, ჩვენთან მეტყველების თერაპია ტარდება 45 წუთი. 20 წუთი ეს არის საარტიკულაციო და სუნთქვით მოძიშები დანარჩენი თამაშის სახით. თამაში, რა თქმა უნდა, განმავითარებელია და თამაშის დროს ჩვენ ვახდენთ ლექსიკური მარაგის გამდიდრებას, თამაში შეიძლება ბავშვის ერთის სამყაროს თამაშის როლი ძალიან დიდი მნიშვნელოვანია ბავშვის განვითარებაში. დიახ, ძალიან საინტერესოა. და რა უნდა გითხოთ? აი, არის რაღაცა დოგმა, ხო? აი, 2 წლის ბავშვმა უნდა იცოდეს ამდენი სიტყვა, 3 წლის ბავშვმა ამდენი წინადადება. ეგ როგორ არის? შეიძლება დავაკონკრეტო? დიახ, აი, ბავშვ დაბადებიდანვე აქვს სახმო რეაქციები. დიახ, დიახ, დიახ. ტირილი და ყვირილი, შემდეგ მოდის ტიტინის პერიოდი, ღუღუნის პერიოდი, შემდეგ ტიტინის პერიოდი, შემდეგ აქვს იდენტური ორ მარცვლიანი გერები, გაერთიანება ხო დედა, мама, როცა ბავშვი მიმართულად, ესე იგი, ცნობს დედას, ძაღის დედას, მამას, პაპას, თქვა პაპა, ბაბუ და სხვადასხვა სიტყვების გამოყენებით. ერთი წლის ბავშვს უნდა ქონდეს ერთ სიტყვიანი, ორი წლის ბავშვს უნდა ქონდეს ორ სიტყვიანი წინადადება, ასევე სამი წლის ბავშვს უნდა ქონდეს სამ სიტყვიანი წინადადება. 1-დან 2 წლამდე ბავშვის ლექსიკური მარაგი უნდა აღემატებოდეს 100-დან 200 სიტყვას. საინტერესოა. ეხა, რადგან სწავლის პროცესი უკვე დაიწყო ბაღებში, სკოლებში, მომარჩვენებამ უფრო მოიმატა. ყველაზე მეტი პრობლემით და შეფერხება არის ბგერა წარმოთქმაზე, ბგერების ჩანაცვლება, ნუ მოკლედ დისლალიაზე. ეხა ისეთი ყოველთვის სასურველია ამ დისლალის პრობლემით ბავშვი სკოლაში წასვლამდე იყოს მომზადებული. გამარტოთ რა დისლალია. დიახ, ან შობლისთვის უფრო მარტივი იყოს და გასაგებენაზე ვისაუბროთ. აი, თქვა ბავშვმა უნდა თქვა სიტყვა კარადა და ბავშვი ამბობს კადადას, აქ უკვე ანაცვლებს სხვა ბგერა, სხვა ბგერათი, თუ ბავშვმა უნდა თქვა გოგო და ბავშვი ამბობს დოდოს, ესე გ ასო ჩაენაცვლა დ ასოთი, აქ ხდება ბგერების ჩანაცვლება და არის შემთხვევები, როცა არის უბგერობა საერთო სიტყვაში, აღარ არის აქვს ბავშვს ის ბგერა, რა ბგერას უნდა წარმოთქვას. ამიტომ ჩვენ მოთხოვნა იქნება საერთოდ თერაპევტების, რომ დროული მომარჩენობა იყოს თერაპევტებთან, არა ის, რომ ვიღაცის ნათქვამი გაითვალის სწორი, არასწორი რჩევა არ მიიღოს მშობელმა, რადგან შობა ვიღაცის ბავშვმა 5-6 წლის ასაკში დაიწყო საუბარი, მაგრამ შეიძლება ეს ინდივიდუალური და ყველა ბავშვთან რა თქმა უნდა არ გაამართლოს. ამიტომ მეტყველების თერაპევტი ნამდვილად შეაფასებს და ჩათვლის საჭიროდ თუ არის ბავშვი მზად და როდიდან დაიწყება თერაპიების მიცადინება. ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო. ხა ძალიან ბევრი მშობელი გვისმენს, მე დარწმუნებული ვარ, საკუთარი თავი აღმოიცნო დედის როლში, საკუთარი შვილი დაინახა ამ კუთხით, მაგრამ არის, მაინც არის ჩვენთან ტაბუ, მაინც არის მიუღებლობა, მაინც გვერიდება, მაინც ერთმანეთს ვუწევთ ხოლმე დათურ სამსახურს და გონია, რომ მართლა თქვენი თქმის არ იყოს ვიღაცამ გენში და ასე შემდეგ, მეხუთე თაობის იქით დაიწყო გვიან საუბარი და გამოსწორებადია. ახ, ასევე არის ტენდენცია ესეთი, რომ ბიჭები უფრო გვიან იწყებენ საუბარს.
აი რამდენად გვითხარით რა ამაზე. ძალიან ისეთი შინაური კითხვა არის და ისეთი თემა, რომელიც შეიძლება ძალიან ბევრჯერ გავიმეოროთ და ბევრს გაუჩნდეს ეს კითხვა. არის ესე გოგოები, უფრო ადრე იწყებენ და ბიჭები უფრო ღია. დღესდღეობით საერთოდ მსოფლიო პრობლემაა და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში ხდება, მაგრამ აი ხა ყოველ მეოთხე, მეხუთე ბავშვი არის შეფერხება, მეტყველების შეფერხება. ესეც კონკრეტულად ხა ბიჭი უფრო გიანიცებს გოგო უფრო ადრე, ესეც ინდივიდუალურია უკვე, მაგრამ უფრო მეტად ჩეკში რო ჭარბობს მეტყველების შეფერხება უფრო ფაქტია. მეტყველების თერაპევტი იყო სტუდიაში და ვერაფთ ვერ გაუშვებ ამ შანსს ხელიდან გაჯეტი და ბავშვები. შევეხოთ რა ორი ოდესი თქვით ამასაც, იმიტომ რომ ძალიან ისეთი საჭირბო როტო თემა არის. მე პირადად მეც ამოქს ამის პრობლემა სახშია და ამიტომ მე როგორც მშობელი და როგორც წამყვანი აი ძალიან მაინტერესებს ეს ამბავი. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და უკვე ძალიან პრობლემების წინაშე დგანან ჩვენი პატარები. ყველა მშობლის თხოვნა იქნება და ურჩევ ყველა მშობელს, რომ მოვარიდოთ ბავშვები, ნუ იქნებიან ეკრან დამოკიდებულები და ნუ გახდიან ბავშვის უფუნქციოთ. სახლის პირობებში ძალიან ბევრი ველაპარაკოთ ბავშვებს, ჩავრთოთ ყველანაირად, მოტორულად იქნება, ხელის მოტორიკა იქნება, თუ ესე ვარჯიშები იქნება, გაითვალისწინონ ჩვენი რჩევა მშობლებმა, ეკრან დამოკიდებულ ბულობა ბავშვს ისეთ ასაკში, თქვათ 2-დან 3 წლამდე, როცა ხდება ბგერების ჩამაგრება, ამ დროს უკვე იბლოკება ბავშვის მეტყველება, ბავშვი უფუნქციოდ შება, არ მეტყველებს ბავშვი, ამიტომ მე უფრო რთულ პერიოდის წინაშე გვიწევს, რა თქმა უნდა, თქონა. ყოფილი იმით, რასაც ხედავს და მოკლედ, გასაგებია ყველაფერი და ბოლო კითხვა აუცილებელი. აღნიშნე და გავმეორე, გვისმენს ბევრი ადამიანი, ბევრი მშობელი. მოდი ჩავები მშობლებს, იმიტომ რომ ზოგადად მეტყველების შეფერხებით მოყოთ ბავშვები, ხო? ესეთ. ამიტომ მაინც ასეა თუ ისეა, პასუხისგებელი არის ამ შემთხვევაში მშობელი და უფრო მეტი მოეთხოვება მშობელს. სახშიც გავაყოლოთ ამბები. რჩევები მშობლებისთვის, როგორც სპეციალისტი. ის მეტყველება ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევთ ყველა მშობელს. მეტნაკლებად ყველა ინდივიდუალურად და ზოგი ითვალისწინებს ამ რჩევას, იმიტომ რომ მშობლის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი როლია მშობლის ჩართულობა სახლის პირობებში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანმა საჭირო ინფორმაცია მიიღო და ასე ხდება. უკვე მეხუთე გადაცემა და არაერთ საინტერესო გადაცემა გველოდება წინ. მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში და ნამდვილად ძალიან კომპეტენტური, საინტერესო და აუცილებელი რჩევები და პასუხები გაგვეცით საჭირო კითხვებზე. მადლობას გიტყვით. მე დია ქორთუა, მეტყველების სპეციალისტი. ლოკომედი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ეს იყო გადაცემა Insight, რომელიც გახოთ რადიო ათინათის და მენტალური ჯანმრთელობა ცენტრ მედეგის ერთობლივი პროექტიდან. მომავალ სამშაბათამდე დაგემშვიდობებით. მე ამ გადაცემის წამყვანი სოფია ხუციშვილი ვარ. ყველას მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ და წარმატებული დღე.